მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ, მოვიდით თქვენთან მორიგი საჯარო გაშლით და დღეს მოდით გავქექოთ თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანის ქვეცნობიერი. გავქექოთ მისი ქვეცნობიერი და ნახოთ რა ხდება იქ. Raze ta gola parakeba tavat. Gashlashi gvikneba sami varianti, shesabamisat virchevt samidan ertet variants, visats aqs imis pupuneba rom mousminos. Randomime variants, anu qavs svadasva pirovnebas, svadasva pirovneba, ki batono mousminet, airchet svadasva varianti. Pirveli varianti gvikneba brulis guli, meore varianti ikneba traditsionalot ametvistos guli. Da, მესამე ვარიანტი იქნება ციტრინის გული. Mașase, same varianti, coac, virchat, ertet, ce guzlea maus minut. Same ve, ce guzlea, schoada schoa, variante, schoada schoa, iromneba, ceau picrut. Da, da, uite, tot ce măcar că bom. Pirveli varianti, twins, ceau picra, rulis, guli. Nahot ras ra sakmianobit ragatsa sakmeebshi aris sakmianobs ragatsas zalyan chapluli aris zalyan chapluli aris ra risi mogvareba ginda chemo kargo არ ვიცი, ეს ადამიანი შეიძლება ფიქრობს, რომ ოჯახისთვის ახალი შენაძენი გააკეთოს. Რაღაც რემონტით არის დაკავებული, ახალი ბინის ყიდვა უნდა, რაღაცა მატერიალური, რაც უნდა შემატოს თავის საცხოვრის. იმ ჭერს, სადაც თვითონ ცხოვრობს, სადაც მისი ოჯახი ცხოვრობს. Და აი თითქოს იქ აქვს მოსაგვარებელი პრობლემები. Ეს პრობლემები დიდი ხნის წინ მოსაგვარებელი ჰქონდა მას, კარგახანია მის წინაშე დგას და თითქოს ეხლა მისი გონება არის მომართული იმისკენ, რომ ეს პრობლემები მოაყაროს. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს პრობლემები უკავშირდება ოჯახს და მატერიალურ მდგომარეობას. Თითქოს იყავი პოვა რაღაცა გამოსავალი და გადაწყვიტა, რომ აი იმ გზით, რა გზაც აქვს ახლა დასახული, იმ გზით იმოქმედოს და ჩააქსოვოს მთელი თავისი ემოცია, მთელი თავისი სული და გული, იმიტომ რომ აშკარად ეს ადამიანი ძალიან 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 მონდომებულია და მზად არის იმისთვის, რომ ბრძოლოს, მზად არის იმისთვის, რომ იმოქმედოს და მოკლედ აი ესეთ სრულ მზარდყოფნაში არის წარმოდგენილი. კი, ნამდვილად აქ არის საუბარი ოჯახზე, აქ არის საუბარი, შეიძლება საუბარი იყოს ასე რა თქმა უნდა იმაზე, რომ მას დაოჯახება სურს და ცდილობს, რომ რაღაცა ბუდე მოწდას მანამ, სანამ ესეთი პასუხისმგებლიანი ადამიანივით იქცეოდეს და დაახვედროს თავის რჩეულს ბუდე, ხო? იმიტომ რომ ძალიან ესეთ მოქმედებაში არის აშკარად, აი ერთი წამი მოსვენება რო არა, ისეთ მდგომარეობაშია. თითქოს უნდა რომ აი თავის ახლობელ ადამიანებს, თავის უსაყვარლეს ადამიანებს დაუმტკიცოს, რომ მას რაღაცა შეუძლია, რომ მას შეუძლია მატერიალურად უზრუნველყოფა და სხვათაშორის აქ მხოლოდ მატერიალურ უზრუნველყოფაზე არ შეგვიძლია ძლია საუბარი. აი თითქოს ერთგვარი სიმშვიდე, წონასწორობა, ბალანსი უნდა რომ შემოიტანოს იქ, იმიტომ რომ აი ზუსტადაც კარგია რომ ამობრუნებული ამოვიდა ჩვენ ამობრუნებულს არ საჯარო გაშლებში არ კითხულობ ხოლმე, რა თქმა უნდა, და ახშე შემთხვევაში არ კითხულობ. აი ეს იცით რა შვება, აი ეს პრობლემები რომელიც მის წინაშე არის, აქ მხოლოდ პრობლემებზე ვერ ვიტყვირი, იცით, აი რაღაცა სხვა სახელი უნდა დავარქვათ ამას. ეს არ არის პრობლემა, ეს არის რაღაცნაირი ერთგვარი მიზანი. აი თითქოს ისეთ რა არის, აი კედლები ჩამონგრეულია, ხო? თითქოს გადატანითი მნიშვნელობით ვამბობ ამას, თითქოს საფუძველი შერყეულია და ამის შეკეთება უნდა. ამ ყველაფერს ის ძალიან განიცდის. ამ ყველაფრის განის უკვე ძალიან დიდი ხანი არის ჩიხში მოქცეული და ამ განცდებს სხვათა შორის იმდენად ვერ გამოვა გარეთ, რამდენი განცდაც და რამდენი ემოციაც მას რეალურად
რეალურად აქვს. Ამ განცდებმა სწორედ აი ამ სადღაც შეიძლება დეპრესიულ მდგომარეობამაც, ხომ? აი ეს მისი ჩვეული რიტმი და მისი ჩვეული რუტინიდან ერთ დროს ამოაგდო, შეაცვლევინა თავისი საქციელები, თავისი მოქმედებები და დააკარგვინა ბალანსი. ეხლა ცდილობს ეს ადამიანი, რომ შეინარჩუნოს, მიუხედავად იმისა, რომ აი ემოციურად ამოჭმულია შიგნიდან, ხომ? აი აღარა აქვს თითქოს შერჩენილი, იმდენი ინერვიულა უკვე, იმდენი განიცადა უკვე ამ ადამიანმა და იმდენი პრობლემა გადალახა და აქვს კიდე მოსაგვარებელი იმდენი პრობლემა, რომ აი უჭერს, ძალიან უჭერს, მაგრამ მაინც ცდილობს, რომ ეს ბალანსი შეინარჩუნოს. გარდა ამისა, აქ შეიძლება კიდე ვისაუბროთ იმაზე, რომ ერთგვარი არჩევანის გაკეთებაც მოუწევს, ხომ? რომ ესე იგი, ან ასე ვიქცევი, ან ისე ვიქცევი, ხო? ორ რაღაცას შორის, ხო? ორ გზას შორის მას არჩევანის გაკეთება მოუწევს და აუცილებლად თუ წავა ერთი გზით, აუცილებლად ხურავს და წერტილს სვავს მეორე გზაზე. ამიტომ ძალიან სერიოზული გარდამტეხი ეტაპი აქვს, როგორც ჩანს ამ ადამიანს, რომელიც ჩვენ თქვენ ჩაიფიქრეთ და ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესეთი მასშტაბური მნიშვნელოვანი საკითხებით არის ახლა მისი თავი გამოჭედილი და ძალიან ცდილობს, რომ თითქოს სადღაც შეიძლება მისივე დაშვებული შეცდომა, მოდღესღაც მისივე დაშვებული შეცდომა, რომლის მსხვერპლი და ახლა თვითონ არის და რომლის ხაფანგშიც გაება რომ თვითონ ახლა გამოასწოროს და დაალაგოს, იმიტომ რომ მან ეს ყველაფერი ძალიან ძალიან განიცადა. შეძლებს თუ არა, ეს უკვე სხვა ამბავია, ხო? აი შეძლებს თუ არა, აი აქ ბევრი კითხვის ნიშნები არის. ყოველ შემთხვევაში სურვილი იმისი, რომ ყველაფერი დააბალანსოს, დაალაგოს, ყველაფერს თავისი ადგილი მიუჩინოს, არის ძალიან დიდი, მაგრამ აქ არის ძალიან ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. ცოტა ბუნდოვანი არის აქ, რატო გუჩვენებს ესე, ესეც უნდა ვნახოთ. პირველი, ემოციურად ეს ადამიანი არის გამოცლილი, ენერგია, თითქოს ენერგია აღარ ყოფნის ხდება, აი ბოლო ძალები აქვს მოკრებილი და ხდება, რომ რაღაცეები უნდა გააკეთოს, მაგრამ უკვე ბევრჯერ ჩამოენგრა, უკვე ბევრჯერ არ გამოუვიდა, უკვე ბევრი მცდელობა ჩაეშალა მას და აი ერთგვარი, იცით რა აქვს, აი ისევ თითქოს შიში აქვს, რომ აუ ეხლა ისევ რომ არ გამომივიდეს, ისევ რომ ჩამეშალოს ყველაფერი და ასე შემდეგ. აი ეფშნება ყველა, რაც არ უნდა ცადოს, არ გამოსდის, პრობლემა ექნება. რატომ? ჩაკეტელია ეს ადამიანი თითქოს, ხო? აი ვიღაცა რაღაცა გზას უკეტავს. ამ დროს ძალიან მონდომებულია ეს ადამიანი. აი თქვენ თვითონ მოარგეთ თქვენ სიტუაციას, რას უკავშირდება ეს ცვლილება, რის დალაგებას ცდილობს, რა იყო თქვენთან არეული, ხო? ესე ძალიან კონკრეტულად ამ პიროვნებასთან რა იყო ესე ძალიან არეული, რისი დალაგებაც მას მთელი სურვილით და გულით უნდა, რაზეც ძალიან მოწადინებულია. უბრალოდ მას ამის ენერგია აღარ ყოფნის და ემოციურადაც უკვე ის იმდენ განცდებში იყო და პლუს ამას იმდენი პრობლემა ეყარა თავზე და ეხლა წაყრია მას თავზე, რომ უბრალოდ ამის ენერგია აღარ აქვს, ხომ? და პლუს ამას უკვე აი რაღაცა აცლის მას ეს ამ ენერგიას და კეტავს, აი 4 კედელში აქცევს მას და მოქმედების საშუალებას არ აძლევს. თორემ მონდომება იცოცხლეთ, ნამდვილად აქვს ამ ადამიანს. აი ნამდვილად, აი შეხედეთ ეხლა როგორი სიტუაცია გვაქვს აქ, ხომ? კედლებს, აი როგორც მხეცი, ხო, როგორც ველური მხეცი, ისე ასკდება კედლებს, აი გალიაში რომ გამოამწყო, მას უნდა გამოთავისუფლება ამ გალიდან, მას უნდა ამ გალიის გარღვევა და მას უნდა რომ გავიდეს სამშვიდობოს და ბოლოს და ბოლოს დაალაგოს ყველაფერი ისე როგორც არის. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია და ამ კითხვის ნიშნებს გარე ფაქტორები, გარე ადამიანები უქმნიან. ანუ არის ეს ალბათ რა ვიღაცა ადამიანი ან ადამიანების ჯგუფი და გარკვეული გარემო პირობები, რომლებიც მას ძალიან ძალიან უშლის ხელს თავისი გეგმების, თავისი ჩანაფიქრების ასრულებაში. აი ასე არის ჩემოკარგებო პირველი ვარიანტი. ასეთი რამე ამოგვივიდა, ასეთი ინფორმაცია მოგვივიდა და მე ვფიქრობ, რომ გამგები გაიგებს, რაც ხდება აქ, რა სიტუაციაც არის. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩია ამეთვისტოს გული და ნახოთ, კარგად ნახოთ რა სიტუაცია არის აქ, ხომ? ჩავძვრეთ მის ქვეცნობიერში, რითი არის მოცული მისი ქვეცნობიერი, მისი ფიქრები და
კიდევ რამეს გვეტყვის თავად ხომ შვენიერი და დაგველაპარაკება. Მეორე ვარიანტი. ისევ და ისევ გველაპარაკება ოჯახზე, მეორე ვარიანტი. Რა ხდება ოჯახში? Როგორ უნდა რომ მოუფრთხილდეს? Მეორე ვარიანტებმა, პირველი ვარიანტიც მოისმინეთ აუცილებლად. Მეორე ვარიანტებს ვეუბნები სამწუხაროდ, პირველ ვარიანტებს ამის შეხსენებას ვეღარ მოვასწრებ. იმიტომ რომ მე თავში არ ვიცოდი რომ ეს რაღაცნაირად გადავემეობდა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ მეორე ვარიანტებმა აუცილებლად პირველ ვარიანტსაც უნდა მოусმინოთ, იმიტომ რომ იქაც ძალიან ბევრ საინტერესოს ნახავთ. კიდე ფაქტიურად გადამული არის სიტუაცია, აქ ადამიანი ცდილობს რომ იცით როგორ აი უპოვარი ადამიანი ქუჩაში რომ ზის და აი ბოლო რაღაც არ ვიცი რაღაცა ნივთი რომელიც ესე გულში აქვს ჩახოტებული და ხელიდან არ უნდა გაშვება. აი ესე არის ჩაფსაფრებული ეცე და ჩახოტებული ამ ურთიერთობებს. თუმცა მოქმედებაში ეს ადამიანი ვერ არის მთლად, აი რა აწუხებს მას ხო შინაგანად, იმიტომ რომ მის ქვეით ნუბიერს უყურებთ ეხა ჩვენ აქ. პრობლემა მდგომარეობს მხოლოდ იმაში არა რომ მას ვიღაცა გზებს უკეტავს. პრობლემა მდგომარეობს იმაში რომ იცით რა არის უკვე გადაყვა, ჩაყვა თვითონ ხომ აი ჩათრევას ჩაყოლაჯობიაო და ჩაყვა აი ამ პრობლემებს რაც მის გარშემო არის, იმ ნეგატივს რაც მის გარშემო არის და ნეგატივი მის გარშემო არის ძალიან ბევრი. აქ ჩაყოლაში შეგვიძლია ჩვენ მიგულისხმოთ და ვივარაუდოთ ისიც რომ შეიძლება ვთქვათ ეტანება ეხა სასმელს, შეიძლება რაღაცა ცუდი ჩვევები გამოუშავდა ხო? ანუ ისეთი რაღაცები რაც მას ნამდვილად ავნებს, რაც მას არ მისცემს თქვათ საშუალებას რომ აი ეს რაღაცა ეს მისთვის ძალიან ძვირფასი რაც არის, აი ესე ჩახუტებული რო აქვს ხო, რასაც უნდა რომ მოუფრთხილდეს და ჩუმჩუმად ღაპაყუპი ცრემლები ჩამოდის, დიახ, უბრალოდ ასე შეგვიძლია თქვათ, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ის ძალიან განიცდის. ეს ქალთან ურთიერთობაზე არის საუბარი. ქალს უკავშირდება ეს მისი არანორმალური განცდები და ეს ქალი, ნუ ეს ქალი არის ოჯახის წევრი. არის ან მეუღლე, ან ქალი, რომელთანაც მას შეუღლება სურს, რომელთანაც მას ამართლიანი ხო სტაბილური ურთიერთობების აშენება უნდა და ამას ის ძალიან განიცდის. ხო, ძალიან განიცდის, იმიტომ რომ ეხლა ხო და თუ ეს ქალბატონი თქვენ ხართ, ეს პიროვნება ძალიან განიცდის თავის უმოქმედობას. კი, თავის უმოქმედობას განიცდის ასევე იმას, რომ ვერ არის ისეთი ჩქარი, ვერ არის ისეთი სწრაფი, ვერ აკეთებს ისე როგორც მას უნდა. ანუ რაღაცას თქვენთვის ვერ აკეთებს ისე როგორც მას უნდა, ხო, როგორც მას ქვედ რაც მას ქვეცნობიერში აქვს, რაც მას ქვეცნობიერში დალექილი აქვს და ამას საოცრად განიცდის. აქ უკვე ძალიან ჩანს, რომ ეს ახლობელი ადამიანი, ეს საყვარელი, აი ეს რასაც უნდა რომ მოუფრთხილდეს, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით მას ვერ გამოსდის, ეს არის მისი ოჯახი. მისი ოჯახის წევრი ან ადამიანი, რომელთანაც ოჯახის შექმნას აპირებს. ემოციებით სავსე არის ეს ადამიანი. ნახოთ, ახო, აი ემოციებით სავსე არის ეს ადამიანი, თუმცა შეიძლება ის უბრალოდ აი ამ თავის ემოციებს ცოტა ნეგატიურად გამოხატავს, ხომ? უკვე აი ბიზნეს ხოდნეს, აი გამოუვალი მდგომარეობა აქვს, უკვე აღარ იცის რა გააკეთოს. ეს მისი დაგროვილი ემოცია, მისი დაგროვილი დარდი, ხო, ნერვიულობა უკვე გადადის აგრესიაში და ხანდახან შეიძლება ისეთი ცეცხლოვანი, ისეთი ძლიერი აფეთქებები ქონდეს, ხო, ასეთი გამოვლინებები ქონდეს, ფეთქებადი უხეში, შეიძლება რაღაცას უცებ, აი უცებ ცეცხლი წაუკიდოს ყველაფერს, ხო, უცებ ყველაფერი გააფუჭოს. და მე რა, ნუ აი ესე ვიწყება ესეთი პაუზა თქვენ შორის, რომელიც აი სიჩუმე, ხო, არაფერი, არანაირი კონტაქტი, ისევ გაბუტულებით სიტყვაზე ერთმანეთთან, ნუ თავის საყვარელ ადამიანთან, მოდი ესე ვთქვათ, არ დაგონკრეტებს, იმიტომ რომ ეს მისთვის მის ქვეცნობიერზე ვსაუბრობ შესაბამისად და აქ
calze aris hom, ase chatsikluli da ase davadmqopebuli es adamiani ai murtiertobaze da ai utsepitit ai imis magirvat ro es emotsiebi ragatsa siqvarulits sitfoti gamokhatos ami sashvaleba rom mas ar ezleba khom tkos ese shebochili ari shekoruli ari ai ragatsa saotsar negativshi romelis mis gashemo aris apetkeba khteba rogori kho tsudi uarqobidi negativrat gamokhatos uk ugma aketebs qolapers unda gaaketos erti magram aketebs tkvetan mima tebashi meores da uqe ragatsneri uimedobats tkos uimedobats aketebs kalbatoni vin aris saintereso ar vits es adamiani or ojaxzia or urtiertobaze ari erdroulad sheidzeba ak samkotkhedits ikos kho da ai ak uqe or imaze imtoro ai titkos or skamze erdroulad aris kho or rols titkos es adamiani erdroulad tamashobs da es mas zalyan atsamebs es mas zalyan atsvales da მას ჭირდება რა წერი ხო მას ჭირდება სიმყუდროვე მას ჭირდება არ ჭირდება მას ზედმეტი ადამიანები ცხოვრებაში აღარ უნდა იმ აი ამ წესით რა წესითაც ცხოვროს მას აღარ უნდა ამ წესით ცხოვრება მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ეს მას ვერ გამოს ნუ რაღაცა დაალაგება უნდა ფაქტია ხო ძალიან უნდა რომ დაალაგოს რაღაცები არა სუქალებზე არის საუბარი აქ სუქალებზე არის საუბარი ეს შეიძლება იყოს ძალსა და დედამთილ შორის კონფლიქტი ეს შეიძლება იყოს მეუღლესა და საყვარელ შორის კონფლიქტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რომელსაც ეს ადამიანი ვერ ეს ორ სკამზე თამაშობს ორი როლი აქ მას მორგებული და ამისგან უკვე თვითონვე ეწამება უკვე თვითონვე მიდის აი ესეთ რეგრესში ხო აი ესე, აი ესეთი ამბავი არის აქ, ხო? აი ახლა, როდესაც ჩვენ გვაშლა გავაკეთეთ, როდესაც თქვენ ნახეთ ეს გაშლა, იმიტომ რომ აქ გაშლა აქტუალური არის, მაშინ როდესაც თქვენ მას ნახავთ, რადგანაც არ უნდა იყოს გასული, მას აქვს აი ესეთი მდგომარეობა, ხო? რომ იგლიჯება ორ ზღვას შუა, ორ ცეცხლ შუა იწვება და ნუ მოკლედ არის ერთი ამბავი. კარგით, გადავიდეთ მესამე ვარიანტზე, ნახოთ ახლა რა ხდება აქ, ხო? ციტრინის გული ვინც აირჩია და ნახოთ რა ხდება აქ. არ ვიცი. და მართლა არ ვიცი რა ხდება. ალბათ გაშლა უნდა გამეკეთებინა ერთ ვარიანტზე ჩემო კარგებო. მესამე ვარიანტებო, აი უბრალოდ ალ თქვენ თვა წინ ავჩეხე და სტაც ხომ კარგად და იგივე ამბავს გვიყვება, რაც მეორე და პირველ ვარიანტში იყო. იგივე ისტორიას გვიყვებიან აქ ჩემო კარგებო. იგივე ისტორიას შესაბამისად მესამე ვარიანტებმა ახლა მე აქ რომც არ გავაგრძელო ჩემო ძერფასებო მარტივად შეგიძლიათ პირველ და მეორე ვარიანტს მოусმინოთ. ვინც არის ჩემი ერთგული მსმენელი ძალიან კარგად იცის რომ ძალიან ხშირად როდესაც ვაკეთებ ვარიანტებზე გაშლას ვარიანტები ერთმანეთს ებმის და ერთ ისტორიას ყვებიან ხოლმე. ზოგადად მე მიყვარს ერთ ვარიანტზე გაშლა, მაგრამ ინტერნეტ ბევრი მსაყვედურობს რომ რატო აკეთებთ ერთ ვარიანტზე, გააკეთეთ ხოლმე სხვა ვარიანტებზე, აბატონო ვაკეთებ ხოლმე ვარიანტებზე, მაგრამ მაინც ეშლება იმიტომ რომ ტარო მიყვება ერთი ადამიანის ისტორიას, ასე ვთქვათ ხომ, როდესაც გაშლას ვაკეთებთ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება რამდენიმე ათასმა ნახოს ეს გაშლა, მაგრამ ვიღაცის ისტორიას ყვება და ვიღაცას უყვირის აქედან რომ აი ეს პრობლემა არის და აი ამას მიაქცია ყურადღება, აი ეს უნდა გამოასწორო, აი ამაში არის საქმე ხო? ეხლა ეს გაშლა სწორედ ეს ვარიანტი არის მესამე ვარიანტში ჩემო ძვირფასებო. პირველ და მეორე ვარიანტს მოусმინეთ, ანუ ფაქტიურად თქვენ მოგიწევთ მთელი გაშლის თავიდან ბოლომდე ყურება, იმიტომ რომ აქ არის ისევ და ისევ ისტორია იმაზე, როგორ ცდილობს ადამიანი შეინარჩუნოს ურთიერთობები, სტაბილური ურთიერთობები, თუ ის ოჯახურ ურთიერთობებშია, ოჯახის შენარჩუნებას ცდილობს ადამიანი, თუ არა და ცდილობს იმ საყვარელი ადამიანის შენარჩუნებას, რომელთანაც სიე
იცხოვრება მთელი ცხოვრება ერთად, რომელთანაც შექმნიდა ოჯახს, იქნებოდა სტაბილური ურთიერთობაში, თუმცა ვერაფერიც ვერ გამოსდის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან ცდილობს, მას ძალიან ბევრი წამოწყება ჰქონდა, ბევრი მცდელობა ჰქონდა, მაგრამ მაინც არაფერი არ გამოდის, ხო? თავდაყირა რა არის, ესე საყოველთაოდ ჩამოკიდებული, ხო? შეიძლება თქვა ისიც, რომ ის ცდილობს, როგორ არ მეყვარს ესე რომ ირევა დასტა. დაარო. შეიძლება ის ცდილობს კიდევ რომ სხვა რაკურსით, ცოტა სხვა კუთხით შეხედოს ამ სიტუაციას და გამოსავალი იპოვოს, ხო? Ну, ყოველ შემთხვევაში ეხლა ეს ადამიანი უბრალოდ ძიებაში არის, ძიების მომენტში არის და მან შეიძლება ცადოს ყველაფერი, ყველა ვარიანტი, მაგრამ ძალიან ეშლება მას ხელი ჩემი თვითონ, ძალიან. ძალიან ეშლება მას ხელი, სულ მაღალი არკანები, სულ მაღალი არკანები და სულ გასაუბრება, აიცით როგორ, მშვიდად და წყნარად კი არა, აი პირდაპირ ყვირის დარო, რომ პრობლემა არის აქ, რაღაცა, რაც ხელს მას უშლის ეს ადამიანი, ვერ მოქმედებს, იმიტომ რომ ასთან არის სერიოზული პრობლემა, ის ძალიან განიცდის, ის ძალიან ცეთ შინაგანად დეპრესიულ მდგომარეობაში და შეიძლება ამას არ გამოხატავს კიდევაც, მას უნდა რომ დაამტკიცოს და მას უნდა თქვას, რომ მე წამოვიწყებ ახალ ცხოვრებას, მე დავიწყებ ყველაფერს, აი მოდი ისე ყველაფერი თავიდან დავიწყოთ, აი ახლიდან არაფერიც არ გამოდის, მაგრამ ეხლა როგორ ცდილობს ეს ადამიანი, ეხლა როგორ წონობს ეს ადამიანი, მე მგონი ესეთი მცდელობა მას არასოდეს არ ქონია, ხო? ეხლა ის უბრალოდ აი ბოლო დარჩენილ ენერგიას, რაც მასში არის, აი ნამდვილად და დამინასტურა კიდევაც ისევ და ისევ მაღალი არკანით, რომ აი ფაქტიურად როგორ არის, ეს ბოლო ენერგიას გასცემს ეს ადამიანი და აი როგორც დამჯდარი ბატარეა შეიძლება უბრალოდ გაითიშოს, ხო? უკვე აღარ ეყოს მას ენერგია არაფრისთვის. თუმცა ალბათ გამოწებს მაინც ენერგიას იმისთვის, რომ გაუფრთხილდეს ერთი და იგივე არკანები ტრიალებს უბრალოდ პოზიციას იცვლიან, ხო? და სამივე ვარიანტში და რომ გაუფრთხილდეს იმას, რაც მისთვის არის ძალიან ძვირფასი, რაც მისთვის, აიცით როგორ აი რუდუნებით უფრთხილდება ამას, რომ არც ნიავი მოაკაროს, არც ქარი მოაკაროს, შეიძლება ეხა თქვენ გაგეციოთ, რომ როგორ რანაირად სულაც არ იქცევა ეს, ხო, პირიქით, ხო, იმიტომ რომ მას არ შეუძლია, იმიტომ რომ ის არის აი როგორც უკვე დამჯდარი ელემენტი, ხო, როგორც აი ტელეფონზე რომ დავხედავ და ბოლო რაღაც 5%-ზე რომ არის დარჩენილი და ჰადაჰა რომ გაითიშება, ხო, აი დაახლოებით ესეთ მდგომარეობაში არის აქ. ძალიან ბევრს ფიქრობს აი ამ პრობლემაზე, რომლის მოგვარებაც უნდა, ხო? ის ხო, აი ნუ აი რა ვიცი, ეხლა რა გითხრათ, აი აქ გვიდეს ეხლა რამდენი 10 14 არკანი, 14 არკანიდან 1 2 3 4 5 6 6 7 8 9 14 არკანიდან 9 მაღალი არკანი გვიდევს აქ. რას ნიშნავს ეს კიდევ ერთხელ გავამეორებ, ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ტარო გვიყვირის უკვე და გვიწივის. ის ფაქტიურად გადის უკვე. როგორც ვთქვა, ზე შეიძლება განმარტოვდა კიდევაც, იცით, ანუ თქვენგან თავის შორს დაიჭირა, ხო, თუ თქვენის ადამიანი ხართ, აი ეს მეუღლე, ან ადამიანი, რომელთანაც ის ფორცინებაში უნდა შესულიყო, სტაბილური ურთიერთობა უნდა ქონოდა, ხო? თითქოს ეხა თქვენგან თავს იჭერს შორს, ხო, შორს დგას თქვენთან. ამას ყველა არაკეთებს, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტად იბნევა და კიდევ უფრო მეტად იხლართება, როდესაც თქვენთან ერთად არის. აი თითქოს როდესაც თქვენთან მოდის, მანდა მაინც რაღაცა ხდება, მანდა მაინც რაღაცა ფუჭდება, მანდა მაინც რაღაცა უბედურება ხდება, რომ ისევ მოკიდოს აი ამ ადამიანს ხელი და წაიყვანოს თქვენგან შორს, ხო? ამიტომ ამას შინაგანად თქვენ ცნობიერად ის თვითონაც ფიქრობს, ამიტომ გადის შორს, ამიტომ ჯდება შორს და ცდილობს რომ შორიდან დაალაგოს ეს პრობლემები, ხო? ანუ დაუბრუნდეს იმას, რაც მისთვის ძალიან ძვირფასი იყო, დაუბრუნდეს იმას, რაც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და რაღაცნაირად დააბალანსოს აი ეს აწეწელი სიტუაცია, რაც მასთან არის. აი ესეთი საინტერესო, მართლა საინტერესო გაშლა გამოგვივიდა ძალიან. სამივე ვარიანტი გადაება ერთმანეთს და ძალიან ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩემთვის აქ ყველაფერი გასაგები არის და ნათელი არის, მიგვითითა
რაში არის საქმე, რა განცდებში არის საქმე და რა პრობლემის წინაშე დგას ადამიანი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ და რითი არის მოცული მისი ქვეცნობიერი და მისი გონება. იმედია თქვენს მოგესწონათ, ჩემოკარგებო ეს გაშლაველი თქვენგან გამოხმაურებას და აქვე შეგახსენებთ, ვისაც სურს ჩემთან პირადი კონსულტაცია, ძალიან გთხოვთ, ნუმირე გავთ, უბრალოდ მომწერეთ WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 5111318 და ასევე შეგიძლიათ მომწეროთ ტაროს სამყაროს Facebook გვერდზე Messenger-ში. მეულევ ბედნიერებას, სიყვარულს, სიკეთეს და კეთილდღეობას გისურვებთ.